ტრადიცია არსებობს და ახალწლისთან პერიოდში რუსთავის მერის თანამშრომლები იკრიბებიან და ანუ ყველა ცდილობს რაღაცა შეიძინოს და აჩუქოს მოაგროვოს და ამოიტანოს ანუ ნორიოს მამათა მონასტერში ან წესებს ანალოგიურად მოხდა შეგროვდა პროდუქტები ეს ტრადიცია არ დაირღვევა და მოვალწესაც ანალოგიურად როგორც წელს და როგორც ჩარშან ისე მოვინახულებთ მათ გარდა ამისა მეძლევა საშუალება და მათ მიულოცა დამდეგს დიდმადლობას მოუხდით მთელი ჩვენი წინამძღვრის მამა ბენიამინის ხელმძღვანელობით ღვთაების მამები დღევანდელი ლამაზი დღისთვის რომელიც ბატონმა მერმა მისმა თანაშემწეებმა მოადგილემ მოგვანიჭეს.